Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი ცხრაზე. არის თუ არა უხარისხოდ შესრულებული მე-11 საუკუნის უნიკალური ძეგლის კრიხის მთავარანგელოზის ეკლესიის რესტავრაცია. კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები 2009 წელს ჩატარებული სარესტავრაციო სამუშაოებით უკმაყოფილოები არიან, პრეტენზიები აქვს მოსახლეობასაც. თუმცა პრეტენზიებს არიღებს სარესტავრაციო სამუშაოების ხელმძღვანელი არქიტექტორ-რესტავრატორი სამუშაოების ხარისხში დარწმუნებულია. მხარების არგუმენტები დღეს სოფო ზედელაშვილმა მოისმინა. 4 წლის წინ რესტავრირებულ მე-11 საუკუნის კრიხის ეკლესიას შესაძლოა კვლავ რესტავრაცია დასჭირდეს. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ მიწისძვრის შემდეგ აღდგენილი ტაძარი კვლავ უმძიმეს მდგომარეობაშია. კულტურის მინისტრის მოადგილე უხარისხოდ ჩატარებულ რესტავრაციაზე საუბრობს. Ашკარად იკეთება რამდენიმე ხარვეზი, გახლავთ ჩრდილოეთ კედლის დახრილობა, მნიშვნელოვანი დახრილობა და ის ფაქტორიც, რომ ნესტი უდგება ამ კედელს, გარედან ეს გადახურვა არ ითვალისწინებს ამ ადგილის ამ კუთხის სპეციფიკას, გარედან შემოსული ნესტი აზიანებს კედლის მხატვრობას. მე-11 საუკუნის ეკლესიას რესტავრაცია 2009 წელს კომპანია არქიტექტმა ჩაუტარა. ეკლესიის კედლების ნაწილი თავიდან აშენდა და ძეგლი გადაიხურა. დაახლოებით 12-15 სანტიმეტრი არის გადახრილი კედელი, თავიდან როცა აშენებდნენ, რო ქონათ 3 მეტრ აშენებული და კედელი იყო გამოწეული, მაშინ მოახსენა, რომ დაკაჩვით შესაძლებელი იყო იმ კედლის მიყვანა თავის დროზე. შესაძლებელია პატარა მიწის რომ შეიძლება ისევე გახსნას. ერთადერთი კედელი, რომელიც რესტავრაციამდეც იყო გადახრილი და მასზე იყო მე-11 საუკუნის კედლის მხატვრობა, ჩვენ შეგნებულად ამ გადახრილ კედელს გაწოლება არ დავიწყეთ, რადგან მხატვრობა არ დაგვეზიანებინა. კრიხის რესტავრაციას 2009 წელს არქიტექტორ-რესტავრატორი შალვა მელიქიძე ხელმძღვანელობდა. მელიქიძე ამბობს, რომ რესტავრაციის ხარისხზე პასუხს აგებს და მზად არის ჩატარებული სამუშაოს ყველა დეტალი სამინისტროს წარმომადგენლებთან დაწვრილებით განიხილოს. რაბათი იყო, ეხლა ზემო-კრიხია, ხვალ ალბათ კიდე რაღაცას სხვას მოიფიქრებენ, იმიტომ რომ ბევრი მაგ გაკეთებული. მე შემიძლია მივცეს სია, ბევრი რო არ ეძებონდა იწვალო და გავყვე ხოლმე რომ თქვა რაღაც ნებისმიერ ეგეთ პრობლემების დროს ადგილზე აუხსნა, თუ თქვა რა როგორ მოხდა მისი რესტავრაცია. მე-11 საუკუნის ძეგლი სოფელ ზემო-კრიხის მთავარანგელოზთა ეკლესია წლების წინ მომხდარი მიწისძვრის შედეგად მძიმედ დაზიანდა. მაღალი არქიტექტურული ღირებულების პარალელურად უძველეს ტაძარში კედლის მხატვრობის უნიკალური ნიმუშებია შემორჩენილი.